იცის უნდა აღნიშნოთ რომ ჩვენ ვართ რეკორდსმენები იმიტომ რომ ყველაზე მეტჯერ გვაქვს მოგებული საბავშვო ევროვიზია რაც მე ძალიან მახარებს და ჩვენ გადავწყვეტთ რომ დღევანდელი ეთერი დავუთმოთ სრულებით ამ თემას და მომასპინძლოთ ჩვენს არაჩვეულებრივ ევროვიზიის გამარჯვებულ მონაწილეებს რომლებიც რა თქმა უნდა მუსიკასაც შემოგთავაზებენ მოგუყვებიან თავის გამოცდილებას ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება ეს ყველაფერი და ასევე ისიც გავიხსენოთ რომ 2017 წელს სწორედ ჩვენი შესანიშნავი მონაწილეების გამო ხვთაწილად ევროვიზიის ჩატარება საქართველოში საბავშვო ევროვიზიის რომელიც ჩატარდა დავიმსახურეთ სამი გამარჯვების შედეგად დავიმსახურეთ და საბოლოო ჯამში ჩვენთან შედგა ეს დღესასწაული ყოველ წელს მთელი ევროპის ესე ვთქვათ მაყურებელი მუსიკის მოყვარულნი ერთიანდებიან ევროვიზიის განსაკუთრებულად სასიამოვნო ალბათ ბავშვების ყურება და ბავშვების კომაგობა და ყოველ წელს ყველა ერთიანდება და ჩვენი პატარა ქვეყნისთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ ჩვენი ბავშვების ნიჭიერებაზე ძალიან ბევრს საუბრობენ და რა თქმა უნდა ევროვიზიის მონაწილეებიც არ არის გამონაკლისი და სწორედ როგორც აღნიშნეთ სამჯერ გამიმარჯვეთ და აქედან გამომდინარე ეს არის ის დღეები ჩვენთვის, როდესაც ყველა ერთიანდებით და ვცდილობთ რომ ვუქომაგოთ ჩვენს ბავშვებს. და აქვე უნდა აღინიშნოს ესე იგი ის რომ უკვე 5 წელია საქართველოს ხმა საბავშვო ევროვიზიაზე შეირჩევა ხოლმე საბავშვო ევროვიზიაზე იგი ჩვენი საყვარელი უსაყვარლეს და გადასარევი გადაცემა რანინას საშუალებით და ლიკამ რო აღნიშნა რომ განსაკუთრებული ევროვიზია იქნება განსაკუთრებულობა კიდე იმაში იქნება რომ წელს წარმოიდგინე ყველა მონაწილე ამ რამდენი წელია რაც დაარსა 20 წლის განმავლობაში ვინსაც კი გაუმარჯვია ყველა მონაწილე შეიკრიბება ერთად და ერთად შეასრულებენ ესე იგი ერთად იქნებიან და ესე იგი ჩვენ საყვარელ მარიამს ეყოლება დიდი საქომაგო წრე იმიტომ რომ როგორც ვიცი ყველანი მიდიან მათ ყოველას ვიხილავთ კიდევ ერთხელ სცენაზე. ნამდვილად ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება. ასევე მოდი შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს რომ ხმის მიცემა ხმის წესებს შეგახსენებთ. 9 დეკემბერს დაიწყება ხმის მიცემა. თქვენ შეგიძლიათ შეგბრძანდეთ საიტზე junioreurovision.tv სადაც შეგიძლიათ არჩიოთ ჯერ მოусმინოთ ყველა სიმღერა შემდეგ არჩიოთ თქვენთვის მოსაწონი 3 და რა თქმა უნდა ამ სამშორის უნდა იყოს საქართველო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ბავშვების შესაძლებელი. კი, ნებისმიერი ქვეყნიდან შესაძლებელია რომ მივცეთ ხმა და ასევე მონიშნავთ სამ სიმღერას და მისცემთ ხმას და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიაქტიუროთ, იმიტომ რომ თითოეული ხმა არის მნიშვნელოვანი და ეს უნდა რაღაცნაირად გავითავისოთ რომ სხვა ჩემს მაგივრად არ გააკეთებს ამას. ჩვენ ყველამ უნდა უქომაგოთ ჩვენს ქვეყანას, მით უმეტეს რომ მართლა ფანტასტიკური მონაწილეები ყავს ყოველთვის და ეს წელიც არ არის გამონაკლისი. რა თქმა უნდა, ნამდვილად ესეა ხმის მიცემა შეწყდება 11 დეკემბერს ზუსტად კონკურსის დაწყების წინ და განახლება მხოლოდ 15 წუთით, როდესაც უკვე ყველა კონკურსანტი დაამთავრებს თავის გამოსვლას. ზუსტად ასე და ასევე დავამატებ, რომ როგორ ჯამდება ზოგადად ეს ქულები, როგორ ხდება, რომ ეს ჩვენი მიცემული ხმები დაითვლება და შემდეგ უკვე ქულად გარდაიქმნება, შემდეგ ამას დაემატება უკვე ჟიურის ქულა და ეს ყველაფერი შეჯამდება და აქედან გამოიყვანენ უკვე საბოლოო ქულას. ასე რომ ჩვენი ჩართულობა არის მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ მოგიწოდებ და ჯერ მოგიწოდებთ ჩვენ ამას. კი, რა თქმა უნდა, რაც არ გვიჭირს ხოლმე. სხვა შორის ნამდვილად ქართული მაყურებელი გამოირჩევა იმით, რომ ყოველთვის თუ ხედავს რომ ნიჭიერი ადამიანი იმას არ დამავიწყდება NBA World საზაფაჩულია იყო. აბა რა, რა ჩავატარეთ? ჩემო მსოფლიო. რა ჩავატარეთ? კი და აი მინდა რომ აი ესეთ შემართებით ჩვენს ევროვიზიაზეც ესე ვიაქტიუროთ და ასევე უნდა აღინიშნოთ სანამ სტუდიურობის დავაპატიჟებთ გუშინ ესე გადავხედე 2008 წლიდან გამარჯვებები რაც ჰქონდა და ხოლმე და ძალიან საინტერესო იყო და მოდი საქართველოს პირველი გამარჯვებულები იყვნენ 2008 წელს ბზიკები საოცარი სიმღერა და საოცრად შეასრულეს ეს ყველაფერი და პაციები იყვნენ ხო მოდით ნახოთ ვიდეო თავიდან არ ვიცნობდით, მაგრამ მესამიან აბანაში მივიღეთ მონაწილეობა და მაშინ გავიცანით ერთმანეთი და რაც შეეხება მარიამს, მე და მარიამი 3 წლიდან ერთად მღერი ვართ. დიახ, დიახ.
აი ჩემს აზრით ბზიკები უნდა გამარჯვებულიყავთ, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა რაღაც ძალიან ძნელი სიმღერა, იმიტომ რომ ამას მოდით ძალიან დიდი ხანი ზბზბზბზ ამის წავალს. ასე ვბზუადით და გამარჯვეთ კიდეც. საქართველოს საბავშვო ევროვიზია 2008-ზე წარადგენს ჯგუფი ბზიკები! შესანიშნავი, შესანიშნავი. სამეული როგორ მახსოვს ეს ემოციები, რომ გაიმარჯვეს მართლა რაღაცა საოცრება იყო და ახლა ჩვენ სტუდიაში ბზიკების შემოსვლის დროა. უკვე ბზიკები აღარ არიან გადავიდნენ. კი ბატონო, წარმოადგენ ჩვენს შესანიშნავ სამეულს გიორგი შიოლაშვილი 2008 წლის საბავშვო ევროვიზიის გამარჯვებული, მარიამ თათულაშვილი 2008 წლის საბავშვო ევროვიზიის გამარჯვებული და მარიამ კიკუაშვილი ასევე 2008 წლის საბავშვო ევროვიზიის გამარჯვებული. მოგესალმებით. მოგზადით ბავშვებო აღარ იქნება. ბავშვებო აღარ იქნება. მაგრამ ჩვენთვის მაინც ბავშვები ხართ. მოგესალმებით. მადლობა იმ ვიდეო კოლაჟისთვის. ძალიან ვიხალით. ძალიან კარგი კადრები. წარმომიდგინე, ჩვენს ბევრი კითხვა გვაქვს. თქვენთვისაც წარმომიდგინე რა გამოცდილება იქნებოდა, ხო, ეს ყველაფერი. თუმცა იქამდე მოდი გავიხსენოთ, აი პირველად როგორ გაიგეთ საბავშვო ევროვიზიის შესახებ. ჩვენ შემთხვევაში იყო ესე, რომ მე თავდაპირველად მარიამს და გიორგის ვიცნობდი. სხვადასხვა კონკურსებში ვიღებდით მონაწილეობას, მეგობრობდი და ხდა ისე, რომ გიორგისგან გავიგე ევროვიზიის არსებობის შესახებ და გადავწყვიტეთ, რომ გავსულიყავით კასტინგზე და მივიღე ეს ინფორმაცია, რომ აუცილებლად მარიამისთვისაც უნდა გამეზიარებინა ეს ყოველივე. გავედით კასტინგზე და საბოლოო ჯამში ისე მოხდა, რომ შეიქმნა ჯგუფი ბზიკები. რეალურად ცალ-ცალკე გახვედით და მე იქ მოხდა. რა გავაკავოთ ერთმანეთს უთხარით და საბოლოო ჯამში გადავწყვიტეთ, რომ გავსულიყავით კასტინგზე. იცით რა მაინტერესებს? თქვენ ამ საბავშვო ევროვიზიაზე ყველაზე პატარა მონაწილეები იყავით. რამდენად იაზრებდით მაშინ პასუხისმგებლობას და გრძნობდით თუ არა რაღაცა განსაკუთრებულს აკეთებთ? თუ აი უბრალოდ ხალისობდით ბავშვურად და მღეროდით და ეგ იყო მთავარი ამოცანა თქვენთვის? მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ქონდა ცხოვრებაში მაქამდით გამოცდილება სხვადასხვა სატელევიზიო კონკურსებზე, ასევე ვსწავლდით მუსიკალურ სკოლაში და ქონდა პატარა კამერული კონცერტები და სცენის გამოცდილება ქონდა, მაგრამ არა ამხელა მასშტაბის. ეს იყო, რა თქმა უნდა, დიდი გამოცდილება და ეს იყო, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ღელვა, მაგრამ ეს იყო ბალანსირებული, რადგან ბავშვური სილახე გვეხმარებოდა და ჩვენი ეს ინდივიდუალური ხასიათი, ბზიკური ასე თქვა. და ამ შემთხვევაში ანუ რეალურად სამივე ბზიკები იყავით? კი, რეალურად ვიყავით და ფიქრობა, აი ამის სინთეზმა მოახდინა ისაც მოახდინა ჩემი. დღეს ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ ტექნიკურად რთული სამღერი იყო და მაშინ თუ ხვდებოდით, რომ აი ეს თქვენთვის მართლა რთული იყო ტექნიკურად, რაღაც რთული გასაკეთებელი იყო, თუ არა, საერთოდ არა.
მარტო უფროსები ფიქრობენ ამაზე. ეხლა რომ მივდიოდეთ, ალბათ და რომ ვიღებდეთ მონაწილეობას, პროვინარ ვიურავდით, ვიდრე მაშინ. და მუშაობის პროცესი როგორი იყო? ეს გახსოვთ კარგად? ეხლა სოციალურ სიტუაციებს უმა ინტერესებს და რამდენი ხანი ახლა ეს ვიდეო არ გინახავთ ეს ჩანაწერი? კი, ძალიან დიდი ხანია. 4-5 წელი არ გინახავთ. ხო რა. ახლიდან გაგვიახლდა ეს ემოცია რაღაცნაირად. და მუშაობის პროცესი გახსოვთ როგორი იყო? ანუ როგორ მუშაობდით? ძალიან საინტერესო იყო, რთულიც იყო ამავდროულად, მაგრამ ეს ბავშვური ასაკი მაინც სიხალისე გვაძლევდა იმის საშუალებას, რომ ყველაფერი საუკეთესო და კარგად გაგვიგეთ. და რთული რა იყო? ყველაზე რთული რა იყო? ეს ხო შეიძლება მაკითხოს ხშირად გვისავენ, რომ რამდენად მოახერხეთ აი ამ ტექსტის ათვისება და სიმართლე გითხრათ, არ არის ეს რთული, არ იყო ჩვენთვის რთული, ვისწავლეთ დაახლოებით 1 საათში ეს ტექსტი სრულად ავითვისეთ, შემდეგ მოხდებულ დამუშავება ჩაწერა და რაც შეეხება ჩვენ სიმღერას სტილისტიკიდან გამომდინარე, ეს იყო პოლიფონიური, მაგრამ არც ეს წარმოადგენდეს სირთულეს, იმიტომ რომ გქონდა ხმებში გამოსილები სიმღერა გუნდში მღეროდით აქტიურად და შესაბამისად მოხდა მარტივად ეს ყველაფერი. ასევე საინტერესო, აი რაღაცა გამორჩეული მოგონება თუ გაქვთ აი ევროვიზიის პერიოდიდან, რასაც თქვათ სული ხსენებთ ხოლმე და ისეთი განსაკუთრებულია თქვენთვის, დარწმუნებული ვარ რომ გეკეთება. განსაკუთრებული ძალიან ბევრი მოგონება გაგოქს, მაგრამ აი ყოველთვის სხვათაშორის მაგაზე მაგხსენდა, ნუ გამარჯვებასთან ერთად მაგხსენდება ის, რომ ფინალი იყო ჩემს დაბადების დღეზე 23 ნოემბერს და ესეც საუკეთესო საჩუქარი გამიკეთე სამყარო, რომ მოხდა ისე, რომ გავიმარჯვეთ ევროვიზიაზე და ყოველწას ეს დღე რაღაც ჩემთვის ძალიან სიმბოლურია, საკმაოდ დიდი დატვირთვა აქვს. ორმაგი დღესაც, ორმაგი დაბადების დღესაც ერთად აღვნიშნოთ ჩვენი ევროვიზიაზე გამარჯვებას. აი რამდენი წრისები იყო? 10. 10 წრის. კიდევ უმეტესად. აი, ვიცი ვიდეოთ და აი ეხლა წარმოგიდგენიათ თქვათ, რომ აი ეს განმეორდეს და აი ეხლა ამ ასაკში, ამ შემადგენლობით ეხლა ამ ვიდეოს რო უყურებთ, მაინც ალბათ სხვა განცდაა და უკვე აღნიშნეთ, რომ ეხლა ბევრად უფრო საპასუხისმგებლობა ტექნიკურად როგორ გონიათ. აი აი ესეთი სიმაღლე შეძლებთ დღეს ამ ეს გაკეთებას. კი, სხვათაშორის დღეს გქონდა ჩაწერა სიმღერის თავიდან ბოლომდე. და ძალიან კარგი გაწყობით, რომ თავიდან შეშობდით, რამდენად მოახერხებით ამ ასაკში, ამ ტონალობაში, მაგრამ ანუ მქონდა არაერთი რეპეტიცია და საკმაოდ კარგად იყო ყველაფერი, ასე რომ ზუსტად იგივე ზუსტად იგივე ტონალობა, იგივე ყველაფერი. საინტერესო. ანუ დღევანდელი გადმოსახედა, აი გამოცდილებაზე ხო თქვი გიორგი და საინტერესო, აი გამოცდილება, ევროვიზიის გამოცდილება რამდენად მნიშვნელოვანი იყო უკვე შემდეგ, ანუ შემდეგ ცხოვრებაში, ესე ვიტყვი, რადგან გამოგადგათ ეს? კი, ბევრად დიდი გამოცდილება იყო, იმიტომ რომ მანამდე ძალიან პატარა კონკურსებში გვიწავდა მონაწილეობა და ეს ძალიან მასშტაბიანი პროექტი იყო ჩვენთვის და და რა ზია ისახა, აი რაში იყო? მუშაობის პროცესიც ისეთი იყო, ანუ იქ ქორეოგრაფია, იქ რაღაც გადაღებები, სულ სიმღერის ჩაწერა და რავი გამოსრევა. მიეჩვიეთ მიკროფონსაც, კამერასაც, სცენასაც, ხალხმრავლობასაც. 2005-2008 წელს. იმიტომ რომ 30000-იან კაციან აუდიტორიის წინაშე დგომა მართლა ძალიან დიდი გამოცდილება იყო და დღესაც გვეხმარება, ეს ძალიან კომპლექსურად მოქცა რაღაცა ამ კონკურსმა. დღესაც გვეხმარება როგორც პირობლებს, როგორც ხელოვანებს და ასე შემდეგ. ალბათ ყველას აინტერესებს აი დღეს რა საქმიანობენ ბზიკები. რამდენად დიდი ნაწილი უკავია იგივე მუსიკას დღეს თქვენს ცხოვრებაში თუ რაღაც სხვა პროფესიები აირჩიეთ ისიც რომ მოგვიყვეთ? სიმღერის მხრივ არ გაგვიგზარებია, კი ჩვენი ცხოვრების რაღაც გარკვეული ნაწილი ყოველთვის აქვს. მაგრამ ჩავაბმე სხვა პროფესიით, ჩავაბარე ეკონომიურზე. მე სამედიცინოზე ჩავაყარე, ეს მიმართულებით ზუსტად განსხვავებული. მე სწავლობ პროფესიით. მე სწავლობ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში საფორტეპიანო ფაკულტეტზე ამჟამად. იგი გიორგი მგააგრძელებს. კი, ანუ ჩემთვის არ მუსიკაში ვარ თავდაბალდე, სიმღერისთვისაც არ დავიდებებია თავი, უბრალოდ ისე არის ეხა ესეთი პერიოდი მაქვს, რომ არჩება ბევრი დრო, იმიტომ რომ მოგეხსენებათ დიდი შრომა ჩიკაზანი შრომას. თუმცა ვაპირებ განახლებას ამ კუთხითაც. როგორც ხელოვანი. როგორც აღნიშნეთ, 20 წელი შეუსრულდა წელს ევროვიზიას. რაღაცა რა და ალბათ ეს ის მომენტია თქვენ ცხოვრებაში, რომელიც
ყოველთვის დარჩება და ერთ-ერთ განსაკუთრებულ გასახსენებლად იქნება, გასახსენებელი იქნება თქვენთვის და აი ახლა თქვენც მიდიხართ უნდა ჩაერთოთ ისევ ასე ვთქვათ ამ საოცარ დღესასწაულში. Როგორი განწყობით მიდიხართ და აი რა არის ახლა თქვენთვის ევროვიზიის იუბილე, ასე ვთქვათ, სადაც თქვენც მონაწილეობთ როგორც გამარჯვებულები ერთ-ერთი და როგორია განწყობა? Ეს განწყობა ძალიან კარგი გოს ამაღელვებელი მომენტია ეს ჩვენთვის, რომ მაინც ამდე ამ ხელ პაუზის შემდგომ გვიწევს ისევ ევროვიზიაზე წასვლა, იმ მომენტების გავლა, განცდა და ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებს ეს ჩვენთვის, ალბათ დავითარყვებიან მარია ემოციების განახლება რაღაც დაიდეთ პერიოდის. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ არსად არ გიშვებთ ჩვენთან დარჩი ცოტა ხანი, იმიტომ რომ კიდე შემოგვერთდებიან უკვე 2011 უკვე ჩვენ დღეს უკვე შეგარვათ იმ სიტუაციას, რომელიც ხა ზეგიდან ზეგ მიდიხართ, ხო? ხვალიდან, ასე ვთქვათ, ხვალიდან უკვე იქ გადაინაცვლებთ, მაგრამ დღეს ჩვენ სტუდიაში გვინდა პატარა მიკროსამყარო შექმნათ. დღეს სრულად ეძღვნება ჩვენი გადაცემა საბავშვო ევროვიზიას და ამიტომ ბოლომდე გვინდა რომ ჩვენთან ერთად იყოს.